ჩაფიძის სახელობის გადაუდებელი კარდიოლოგიის ცენტრმა სამედიცინო მომსახურების გერმანულ სტანდარტთა შესაბამისობის სერტიფიცირება გაიარა. მზადების პროცესი დაახლოებით ერთი წლის განმავლობაში გერმანული აუდიტორული კომპანიის ექსპერტების მიერ მიმდინარეობდა. ცენტრის მიერ მიღწეული გერმანული ხარისხის შენარჩუნების მიზნით რესერტიფიცირება ყოველწლიურად იგეგმება. Sie sind froh, dass es losgeht, aber ich glaube, dass ეს მაღალი შეფასება, ეს სერტიფიკატი გახლავთ კიდევ ერთი დადასტურება იმისა, რომ საქართველოში ჯანდაცვის სისტემის მაღალი შეფასება, რასაც ჩვენ ვიმსახურებთ საერთაშორისო ორგანიზაციებთან, გახლავთ აბსოლუტურად სწორი და კიდევ ერთხელ გვანიჭებს დიდ პასუხისმგებლობას ჩვენი ბენეფიციარების წინაშე, რასაც ასე წარმატებით ვართმევთ თავს და ართმევს თავს კონკრეტულად ეს კლინიკა. ამ სერტიფიცირებით ჩვენ მივეცით საშუალება და დავამტკიცეთ ყველას, რომ შეგვიძლია ისეთივე ხარისხის სამედიცინო დახმარება გავუწიოთ საქართველოს მოქალაქეებს, როგორსაც ისინი მიიღებდნენ, ვთქვათ, ევროპის ნებისმიერ კლინიკაში.